ბიძინა ივანიშვილს საქართველოს მოქალაქეობაზე უარი ეთქვა. სააპელაციო სასამართლომ სარჩელი არ დააკმაყოფილა და საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში დატოვა. ამ ფაქტს ბიძინა ივანიშვილი ტელეკომპანია კავკასიის ეთერში ცოტა ხნის წინ გამოეხმაურა და ხელისუფლება მის მოქალაქეობასთან დაკავშირებული სასამართლო პროცესების განზრახ გაჭიანურებაში დაადანაშაულა. ადვოკატები აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილს სახელმწიფო უპირისპირდება და გადაწყვეტილების გასაჩივრებას აპირებენ. უზენაესი სასამართლოს შემდეგ საქმე სტრასბურგში წავა. ქართულმა სასამართლომ ბიძინა ივანიშვილს მოქალაქეობის მიმიჭებაზე უარი კიდევ ერთხელ უთხრა. სააპელაციო სასამართლოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ. სასამართლომ საქართველოს მოქალაქეობის მინიჭების შემდეგ ბიძინა ივანიშვილის მიერ საფრანგეთის რესპუბლიკის მოქალაქეობის მიღება მიიჩნია მისთვის საქართველოს მოქალაქეობის შეწყვეტის სამართლებრივ საფუძვლად. განაჩენის სამართლებრივი საფუძვლის უსაფუძვლობაზე საუბრობენ ბიძინა ივანიშვილის ადვოკატები. მათი შეფასებით გადაწყვეტილება პოლიტიკურ დატვირთვას ატარებს. ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში სასამართლო ემორჩილება მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის კაპრიზს და არა კანონმდებლობას. რო ეს არის პროცესი, რომელმაც დაადასტურა ყველა ის პროცესი, რაც მიმდინარეობდა ფიზიკურ პირ ბიძინა ივანიშვილს უპირისპირდებოდა სახელმწიფო. ვაპირებ თუ არა გასაჩერებას, რასაკვირველია ვაპირებთ. გვესმის, რომ ეს ამას აქვს ძალიან ფორმალური ხასიათი, იმიტომ რომ საქართველოში დამოუკიდებელი სასამართლო არ არსებობს. ადვოკატებისგან განსხვავებით, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუგზარ წიკლაური ქართული სასამართლოს ობიექტურობაში დარწმუნებულია. ის რომ სასამართლოს კანონის უგულებელყოფით მიიღო სხვა გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ეს ხო გამორიცხული და ძალიან კარგია, რომ სასამართლომ მიიღო სამართლიანი და კანონზე დაფუძნებული გადაწყვეტილება. ქართულ ოცნებაში კოალიციის ლიდერის მოქალაქეობის საკითხს ქვეყნის პირველი პირის უშუალო ნებას უკავშირებენ. ვიქტორ დორიძე ფიქრობს, რომ ძლიერი მეტოქის გამოჩენით შეშინებული ხელისუფლება უკანონობის ხარისხს ყოველდღიურად ზრდის. ხელისუფლება დღეს დგას ორ რაღაცაზე, ეს არის სიცრუე და მეორე არის შიში ხალხის. სიცრუის ელემენტის ერთ-ერთი უმთავრესი ელემენტი ამ შემთხვევაში არის სწორედ ის, რა განცხადებაც გააკეთა სააპელაციო სასამართლომ. სამართლებრივად პრაქტიკულად 1%-იც არ არსებობს. ხო, ეს არის კაზუისტიკა, ესე რა სამბობა. ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხის განხილვა უზენაეს სასამართლოში გაგრძელდება. უარყოფითი გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში კი კოალიციის ლიდერი ევროსასამართლოს მიმართავს.